უპირველეს ყოვლისა, უსამძიმრებს თიქის დროს დაღუპულების ოჯახებს, დაღუპულების გადაცემას. ადეთ. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენ ყველანი მადლიერი ვართ თითეული იმ გოგონასი თუ ბიჭის, რომელმაც ამ მძიმე დღეებში დაგვანახეს უდიდესი ერთობა და სიყვარული. ბლად ფასდაუდებელია, მაგრამ ესა ადამიანების სიცოცხლე. რა, თითეული ჩვენთაგანის ჩართულობა. ჩვენი მეგობარი ქვეყნების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფერში. რადგან არის პროექტი ღირსეულად დავასრულოთ. ჩვენ დღეს ვიწყებთ საქართველოსა და კავკასიის რეგიონში. გილოცავთ ამ წარმატებული პროექტის დაწყებას და მე იმეც გამოვთქვამ, რომ ასეთი საინტერესო პროექტები კიდევ ძალიან ბევრი გვექნება მოხდილი. To ensure safe and stable transmission, the map there, we see the central role negotiation for the accession of Georgia and to join the COP. პროექტს რაც შეეხება, მე ვფიქრობ ჩვენი ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებისთვის, ენერგეტიკული განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ჯვარი ხორგას პროექტი, ქვესადგურები და ელექტროგადამცემი ორ ჯაჭვა 500 კილოვოლტიანი ხაზების მშენებლობა, რომელსაც ვიწყებთ დღეს და 2016 წლის ბოლოსთვის იქნება დასრულებული. პროექტის საერთო ღირებულება არის 50 მილიონი, დაახლოებით 50 მილიონი ცოტა შეიძლება ნაკლები დაჯდეს. და მივესალმებით ასეთი მნიშვნელოვანი და გრანდიოზული პროექტების მშენებლობას, რადგან ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ საქართველოს უახლოეს მომავალში გახდეს ენერგეტიკულად დამოუკიდებელი ქვეყანა. ძალიან მნიშვნელოვანია ერთი, რომ ენერგეტიკული მიმართულებით და ყველაზე მთავარი ეს არის ეკონომიკური მიმართულებით. წარმოუდგენელია ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, თუ ჩვენ ენერგეტიკულად არ ვიქნებით ძლიერი ქვეყანა.